დღეს ჩვენ გვაქვს მეორე თამაში, რომლის წესებიც ასეთია, უნდა ამოვიღოთ ლენტი, ასე გამოვაცუროთ და ვისაც არ შეყვება იმის იქნება, ხო? მორიგეობით, ეს ავურიოთ ეხლა კარგად. ავურიოთ, არ ასე კარგად ავურიოთ. პირველი ვინაა? ივლიტათი დავიწყოთ, ხო? პატარა. ყველაზე პატარა. პატარები პატარათი დავიწყოთ, აბა, ივლიტა. მე ხო კი ბატონო. ნახე, ივლიტა უყურე და ერთი ლენტი უნდა აირჩიო და მოკაჩო, კარგი? აი. მოკაჩო. მიდი აბა, იწყე. ბანტი. აი, შენი საჩუქარი ეს არის და მე კი, მერე გავიპოვებ. ეხლა შემდეგი, ანდრია, შენი ჯერია. გამოიღე. ანდრი, შენი ჯერია. ნახოთ აბა შენ ამოდი. მოკაჩე, კარგად მოკაჩე, მოკაჩე, მოკაჩე. ამ ხუთი ლენტი. ვა, ხუთი ლენტი. აი, ეს არის შენი. არ და კვილი ჯერ იღებდა. ეხლა დავითი ჯერია. აი. გოგას. ეგ ანდრიასია უკვე. ბაი. 1 2 3. მე გამიხარი ჯექო. რა არის? დასატრიალებელი. სპინერი. სპინერი სნიჩის, ხო? ჰარი პოტერის. და მე სხვა მორიგებ და ერთი მომეტ, აი. ერთი მეორე. ტვიქსი! მე არა. მოდი ესენი მერე გავხსნათ. ივლიტა, შენი ჯერია. შენი ჯერია ეხლა კი გამარჯვება. კი, ჯერ მე ივლიტა და მერე შენ. ნახე, აბა მე რომელი ამოვიღო. რომელი გინდა? აუ, ეხლა ეს. აუ, ეხლა რა მომივიდა? აი, აბა და იცით ეს რა არის ბავშვებო? კი. ნახე. აი, იმას უნდა დაატრიალოთ ჰარი პოტერის მუსიკა. I know, ნახე I თან know. ეს უნდა აღწიო. და შენ ისა. აი, ხა ელტა მოიღოს. მიდი. ეს სიყვარულია, ხო? აი, კვილის ჯაგრის. ივლიტა რა შეგხვდა ნახე? შენ შემიძლია რომ ძირითადად გაიხუხმე ყველაზე მაგარი კვილის ჯაგრისი. ვაუ! ეხლა აი, შენ ჯერია. ანდრია შენი ჯერია დე. მიდი. ხუთი ლარი! აბა, რა ზედია, იცი? შენ ჯერია. აი, ესე დავიჭირე, დავიჭირე. გიორგი შენ მოხსენ. მადლობა. დე ეს გიორგის მივსვამ, კაი? კაი, მე გაიყავი. მე მაქვს კიტკეტი. ეხლა ანდრია. ვაიმე ანდრი, ივლიტა. ი ჩემი ჯერი იყო. კი, ივლიტა ერთი წუთი, ერთი წუთი დედიკო, ერთი წუთი ეს უნდა ავურიო ეხლა. გიო, იმიტომ მე 10 ლარი მივსვამ. სამი ნივთი ეს დარჩა. უნდა ავურიო. სამი არა, ორი დარჩა. ორი ერთი დარჩა. გიოსი, ერთი დედასი. დედას არ გიო, ამოვა. მოიყურები, გიო. დედა უკვე იცის რაც ამოუვა. ეჭვი მაქვს. აბა გიო, აირჩიე, შიგნით არ შეიხედო. გაიქაჩე. არა, ეს მინდა. არა ეს. დიდი მადლობა, მე შევხვდა პრიმარკის ნასკები. და ესა. და ხო, კაია. მე არ მინდა შენ არ მინდა. კარგად..